დღეს ბევრი მოგზაურობს აჭარაში. აჭარის ტურისტულ რუკებზე, მარშრუტებზე თქვენ ვერცა დაინახავთ ისლამის რაიმე კვალს. აჭარის მუზეუმში, ბათუმში, ხულოში არის არტეფაქტები, რომელიც არის ისლამური საკულტო ნაგებობიდან. მაგრამ არავითარი აღნიშვნა იმისა, რომ ეს არის ისლამთან დაკავშირებული. ისლამის კულტურული მემკვიდრეობა საქართველოში, როცა ამაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ როგორც ჩრდილიდან, იმიტომ რომ ეს მემკვიდრეობა ფაქტიურად არ ჩანს. ჩვენ გვაქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, მეჩეთები, რომლებიც ფაქტიურად მივიწყებული, დაკარგული არის და ისინი ყოველდღიურად ქრებიან. ჩემი როლი ამ შემთხვევაში ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, ცნობიერების ამაღლება იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ისლამის კულტურა, რომელიც ჩვენთან არსებობს, ეს არ არის მტრის კულტურა, ჩვენი კულტურა არის, ჩვენი ნაწილი არის. ამის გააზრება ძალიან მნიშვნელოვანი არის. დანარჩენს, რაც შეეხება თვითონ მუსლიმებს და მათ პრობლემებს და მათთვის აქტიურ საკითხებს, ეს არის ქალის როლის დანახვა, როგორც მუსლიმის, მაგრამ აქტიური ქალის როლის დანახვა, მათი გაძლიერება, როგორც სოციალურად, ეკონომიკურად ძალიან მნიშვნელოვანი არის, მათი როგორც დამოუკიდებელ ქალად დანახვა და არა მამაკაცის ჩრდილის ქვემოდან დანახვა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს მათ სჭირდებათ რეალურად იმისთვის, რომ მათ იგრძნონ, რომ ამ საზოგადოებაში მათ როლი აქვთ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა და გამოწვევა ამ ეტაპისთვის ჩვენთვის, ქალის როგორც დამოუკიდებლად აღქმა და გაგება. აჭარის რეგიონი სასაზღვრო ტერიტორია, რომელიც ისტორიულად სხვადასხვა იმპერიების გადაკვეთის და ინტერესის საგანი იყო, რის გამოც ის მუდმივად იზოლაციის და ჭარბი კონტროლის ქვეშ ექცეოდა, რაც ბუნებრივია, რომ ადგილობრივი მაცხოვრებლების ყოფაზე აისახებოდა. ეს კონტროლი კიდევ უფრო ჭარბი და ინტენსიური მაღალმთიან აჭარაში იყო, რის გამოც ძირითადი ხედვა მაღალმთიანი აჭარის ერთის მხრივ იყო მკვეთრად ორიენტალისტური და ის ჩვენ საზოგადოებაში როგორც აღმოსავლეთი, ისლამური აღმოსავლეთი იყო დანახული და მეორე მხრივ ის გარკვეულ უნდობლობას იწვევდა ამ რეგიონის მიმართ, სამწუხაროდ საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ უნდობლობის და უსაფრთხოების თუ გეოპოლიტიკური თვალით ამ რეგიონის დანახვის პოლიტიკა და პერსპექტივა გაგრძელდა. ამას დაემატა 2000-იან წლებში მზარდი ეთნორელიგიური ნაციონალიზმი ამ რეგიონში, რაც ადგილობრივი ეპისკოპოსის და ეპარქიის საკმაოდ აგრესიულ რელიგიურ პოლიტიკაში გამოჩნდა და ბუნებრივია ამან ადგილობრივი მუსლიმი თემის მარგინალიზაცია გააღრმავა. გარკვეულწილად ეს პოლიტიკა მათ განცდაზე, თვითახმაზე ძალიან მძიმე და ტრავმატულ გამოცდილებას და დაღს ასვამს, თუმცა ამის მიუხედავად ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ ისლამისტვის პოლიტიკური და სოციალური სიცოცხლის დაბრუნებას. ისედაც ისლამი მაღალმთიან აჭარაში ძალიან ცოცხალი პრაქტიკებით არსებობს სოლიდარობის, გაზიარების, ტრადიციის სახით, თუმცა ბოლო წლებში ჩვენ ხედავთ მის პოლიტიკურ გამოღვიძებას, რაც მათ შორის გამოჩნდა ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის პროცესში, რომელიც არა მხოლოდ მეჩეთის სივრცისთვის ბრძოლა, არამედ პოლიტიკური აგენტობის და ღირსების დაბრუნებისთვის ბრძოლა იყო. და აქ ჩვენ ხედავთ მუსლიმების მხრიდან მოქალაქეობის უფრო ინკლუზიური და თანასწორი გაგების, გაფართოების მცდელობას ქვემოდან. ეს ჩანს მათ შორის ქალების მოძრაობაში, როცა ჰიჯაბიანი თუ მის გარეშე ქალები იწყებენ მუსლიმი ქალების გამოწვევაზე საუბარს და საჯარო სივრცეს იკავებენ. ამდენად მიხვედ იმისა, რომ არსებობდა მოლოდინი, რომ ეს უნდობლობის, არაღიარების, წაშლის პოლიტიკა ისლამს აი ამ სიცოცხლეს დაუკარგავდა, ჩვენ ხედავთ, რომ ეს ასე არ ხდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროცესია.
აჭარაში დღევანდელ თანამედროვე საზოგადოების ცხოვრებაში, განსაკუთრებით მუსლიმი თემის ცხოვრებაში საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევები არსებობს და ამას აქვს ძალიან მრავალი შრე. ეს შეიძლება იყოს სოციალური, პოლიტიკური და კულტურული მათ შორის. კულტურის ნარატივში ჩვენ შეგვიძლია ყურადღება გავამახვილოთ ისეთ საკითხთან დაკავშირებით, როგორიც არის მუზეუმებში მისი წარმოჩენის საკითხი, ან კულტურული ცენტრების ფუნქციონირების დროს ისლამის როგორც კულტურის მახასიათებელი აჭარისთვის ავთენტური ელემენტის წარმოჩენის ამ საკითხი. პოლიტიკური მნიშვნელობით ისლამი როგორც ამ შემთხვევაში აჭარის განკვეული საზოგადოების დამახასიათებელი ელემენტი ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს შეიცავს, თუმცა დღემდე არის მრავალი მცდელობა იმისა, რომ ეს კომპონენტი მაქსიმალურად იგნორირებული იქნას პოლიტიკის წარმოების დღის წესრიგისგან და წარმოჩენილი იქნას როგორც ამ შემთხვევაში უცხოსი და განსხვავებული შემადგენელი ელემენტი. შესაბამისად, ეს აჭარელი მუსლიმი თემის ცხოვრების პოლიტიკურ, სოციალურ და კულტურულ ასპექტებში განსაკუთრებულ წინააღმდეგობებს აწყდება. საბჭოთა პერიოდში, რადგანაც დაგვიანდა და არ მოხდა აჭარელების გაცნობა, შეიძლება ითქვას, ამ პროცესმა გადმოინაცვლა პოსტსაბჭოთა საქართველოში, მაგრამ ამ დროს უკვე მას აი ამ დაახლოებას განსხვავებული პოლიტიკური და კულტურული ფონი დახვდა. ეს იყო უკვე ძალიან გაჯერებული რელიგიური ნაციონალიზმით, აი ეს სივრცე, სადაც უკვე ექსკლუზიური ქრისტიანული ნაციონალიზმი, აი ამ ნაციონალიზმში არ აღმოჩნდა ადგილი მუსლიმი ქართველისათვის. არადა წარსულში არსებობს ისეთი ისტორიული მოვლენები, რომელიც დღეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი იმისათვის, რომ მოხდეს აი განგძობადობა ამ ისტორიული მეხსიერების, თუნდაც პოლიტიკური აზროვნების. ერთ-ერთი მათგანი არის მაგალითად 1918-21 წლებში მემედ აბაშიძის საქართველოს სამუსლიმანო საქართველოს განმათავისუფლებელი კომიტეტის საქმიანობა. ზოგადად ამ პერიოდის გახსენებას დააგვიანდა საქართველოში, მაგრამ თუ კი ჩვენ აჭარას დაუკავშირებთ აი ამ პირველი რესპუბლიკის ისტორიას, დავინახავთ, რომ ორმაგად უფრო მნიშვნელოვანი არის ამ პოლიტიკური მოძრაობის შესწავლა და გაცოცხლება. ეს არის პრეცედენტი მუსლიმი ქართველების პოლიტიკური საქმიანობის და იმ პერიოდში, როდესაც აჭარა არის სხვადასხვა იმპერიების ინტერესებში, სწორედ ადგილობრივი მუსლიმი ქართველების ეს პოლიტიკური მოძრაობა, პროქართული მოძრაობა, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ დროს, მათ მიერ გამოცხადებული ესეთ გადაწყვეტილება, რომ აჭარა ეკუთვნის საქართველოს, ძალიან მნიშვნელოვანი არის, უბრალოდ აი ამ მოძრაობის ისტორიას დღეს ჭირდება გახსენება. ჩვენ ვაკვირდებით ძალიან საინტერესო პროცესს, როდესაც ეს რელიგია ცდილობს მაქსიმალურად მოახდინოს ადაპტაცია თანამედროვე საზოგადოებაში და მისი საჯარო სივრცეში შემოსვლა გვაძლევს ძალიან კარგ მაგალითს, როგორ ხდება ისლამის, როგორც დემოკრატიული რელიგიური სისტემის შემოსვლა ქართულ საზოგადოებაში. და მისი ხილულობა არ არის საშიში საზოგადოებისთვის, და თუ კი ეს აღქმა შეიცვლება, ეს ჩვენ მიგვანიშნებს არამხოლოდ ისლამის ტრანსფორმაციას აჭარაში, არამედ ქართული საზოგადოების ცვლილებასაც, როდესაც მას შეუძლია დაინახოს ქართულ საჯარო სივრცეში ისლამი.